იმის გამო რომ მე ვერ გავიგე უბრალოდ ვის რა არ მოსწონს, კონცეფცია არ მოსწონთ, გამოცდილება არ მოსწონთ, ხედვა არ მოსწონთ და ასე შემდგომ. ამიტომაც ჩავთვალე რომ კიდევ ერთხელ უნდა გავიარო ეს ეტაპი. ძალიან მაინტერესებს მეორე წრეზე ესე ვთქვა უკვე რა შედეგებს მივიღებთ იგივე კომისიის განხილვის დროს უმაღლეს საბჭოში და პარლამენტში. ხელისუფლებამ ოფიციალურად განაცხადა რომ შეცდომა დაუშვა. Da, ეს არ არის საიდუმლო ამბავი, ხო? Parlamentul este tăuit domare, mas gândesc că da, zâlian biorma, să le cunoaște pe liderul maro, e cira, șestul mai ikna dașe, boli am procesi. Tura șestul mai dau, șestul mai zâra, vinar sau brosta, șestul mai alba, tiho, e cira, argumente bizgareși, adamine se urne bodin, uar sta arab holot me. Da, am șestul mai zgamus, ore, vitu stau șestul, șansi ar se bosu.